მოგესალმებით. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს ტაროს უნდა შევეკითხო ასეთი შეკითხვა თქვენთვის. Რა უნდა, რას მოითხოვს, რატომ განერვიულებთ? Taro gaishleba sam variantat. Ase igi, taro gaishleba skemis mihedvit. Am skemaze ikneba ganlagebuli 5 pozitsia. Pirveli, tkven da is. Meore, tkveni damokidebuleba mis mimart. Tkveni grznobebi mis mimart. Mesame, misi damokidebuleba tkvens mimart, misi grznobebi tkvens mimart. Meotxe, misi psikoemotsiuri damokidebuleba tkvens mimart. Mexute, rogor khedavs taro am urtiertobas. Ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Რა უნდა, რატო განერვიულებთ? Ტარო იშლება სქემის მიხედვით. Პირველი. Თქვენ და ის. Მეორე. Თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ. Თქვენი გრძნობები მის მიმართ. Მესამე. Misi damokidebuleba tkvens mimart, misi grznobebi tkvens mimart. Meotxe, misi psikoemotsiuri damokidebuleba tkvens mimart. Rogor khedavs taro am urtiertobas? Ai ese. Pirveli, tkven da is. Aba vnakhot, ra urtiertobaze gvaqs saubari. Kvenda is. Rogori isa dazebuli situatsia. Ai raneirat shemizlia vtkva ro ekhla es ari pozitiuri urtiertoba. Ar aris es pozitiuri urtiertoba. Es aris ragatsa iseti niadagi aqs am urtiertobas. Zalyan iseti negativuri informatsiuri, negativuri informatsia modis misgan. Modit aba vnakhot. Mi mai interesează amortizatorul energiei. Ra energiei, uproci arbops amortizatorul și vna hotaba. Titkos iho upro, ragat iho, rugurare, urtiert gageba, namdulat iho, magram, șemde kramohta. Vigat pirovneba, romelic, ძალიან gimhorevt am urtiertobas. Kalbatoni. Kalbatoni. Es kalbatoni romar qopiliqo, tkveni urtiertoba, shvenivrat kargat iqo. Magram ai am kalbatonma shezlo imdeni, rom ragatsnairat ai gaepuchebina es tkveni urtiertoba. Meore, tkveni damokidebuleba mis mimart, tkveni grznobebi, aba vnakhot ekhlandeli. Tkven gaqvt mis mimart grznobebi, aba vnakhot misi damokidebuleba tkvens mimart rogoria, misi grznobebi. Misi grznobebi, oho, ak ukve gaiqo misi grznobebi. Randomnetat chans ak misi grznobebis ganakhevreba da shesusteba tkvens mimart. Udi te bag și vei gîți hotărâți. Tu ar să bors mesa mi pirovne ba calbatoni sahit. Nu principiu că gamoc da cali. Magram vito mesis calia. Mai interesat să ba. Napam na hot. Ki chans calbatoni gamoc da. Mischovre bași. Şi unde că misi psihoemoţiuri damokidebuleba tkvens mimart.
ეხლანდელი, ეხლანდელი. Მისი ფსიქოემოციური დამოკიდებულება. Მისი ფსიქოემოციური დამოკიდებულება ჩანს ძალიან ისეთი ნორმალური, პოზიტიური. Zogadat aseti damokidebuleba khonda tkventan akamde da vnakhot aba ekhla ma interesebs me misi psikoemotsiuri mdgomareoba tkvens mimart aba vnakhot tkvens mimart misi psikoemotsiuri mdgomareoba tkvens mimart misi psikoemotsiuri mdgomareoba tkvens mimart chemokargo tkvens mimart თქვენგან შორს ჩანს ნახეთ აი მინდა გაჩვენოთ ეს არგანი პირდაპირ აჩვენებს სხვა პიროვნებას სხვა მესამე პიროვნებას და თქვენ ჩანხართ ცალკე მეხუთე როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას ნახოთ აბა ხოი როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას ძალიან დიდი ნეგატივი ჩანს ამ ურთიერთობას არამართლებს ტარო ეს არის ეს ურთიერთობა იყო რომ თქვენ ერთმანეთისთვის არ იყავით თქვენ არ იყავით რაღაცა არასუფთა აზრები ედო ამ ურთიერთობას საფუძვლად გესმით არასუფთა აზრები არაგულწრფელი აზრები და არასუფთა აზრები და დამოკიდებულებაც არა პატიოსანი როგორ ვთქვა ესეთი ხო ზოგადად ესე იგი ამ ურთიერთობას რამდენად აქვს პერსპექტივა განვითარების აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა მაინტერესებს მე თუმცა აქ გამოჩნდა მესამე პიროვნება ქალის სახით გამოჩნდა აი აქ რომ ვიღაზე ქალი აფუჭებს აი ამ თქვენს ურთიერთობას მინდა გითხრათ რომ თქვენ კარგი ურთიერთობა ჰქონდათ კონდათ მართლა კარგი ურთიერთობა და აი რაღაცა იცვლება მე არა რომ გამოჩნდა ვიღაცა ქალბატონი თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა მაინტერესებს აი ესეთი პერსპექტივა არის იცით თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა ანუ თქვენ შეგიძლიათ ამ პიროვნების დაბრუნება დაუშვათ თუ წასულია თქვენგან აბა ნახოთ როგორ შეგიძლიათ როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ რომ შეძლოთ ამ პიროვნების დაბრუნება ო ნახეთ როგორ უნდა მოიქცეთ აი ახლა გეტყვით მე თქვენ როგორ უნდა მოიქცეთ როგორც აქამდე იქცეოდით ისეთი პატრნები და ისეთი როეთყვიან მოქცევა თქვენ აღარ გამოგადგებათ ამ პიროვნებასთან თქვენ უნდა შეცვალოთ მიდგომები გესმით, მიდგომა უნდა შეცვალოთ ამ პიროვნებასთან, ვინაიდან სიტუაცია რადიკალურად არის შეცვლილი. ფაქტიურად ეს კაცი მიდის თქვენგან, იმიტომ რომ ჩანს აქ სხვა ქალი, აბსოლუტურად უკვე დაინტერესებული ამ ქალით, ეს მამაკაცი, გამოჩნდა მისი გრძნობების გაყოფა, მისკენ უფრო მეტი გრძნობები მიდის და მაგრამ აქ გამოჩნდა კიდევ ეს ვარიანტი, რომ როგორ ხედავს წარო ამ ურთიერთობაში თქვენ ხედავთ ამ ურთიერთობაში გამარჯვებულს და აი ამ გამარჯვებას მიაღწევთ ამითი გესმით რომ თქვენ უნდა შეცვალოთ თქვენი ტაქტიკა და თქვენ უნდა დაუმტკიცოთ მას უნდა დაუმტკიცოთ რომ თქვენ უფრო მეტად გიყვართ ის ვიდრე აი მას უყვარს ის გესმით ვიდრე ეს გრძნობები გააჩნია იმ სხვა ქალს აი ამ მამაკაცის მიმართ ისე რომ თქვენ მოგიწევთ ერთგვარი ბრძოლა ჩემო კარგო მინდა დასკრინოთ ეს და შეინახოთ ეს არკანი და იმუშაოს ამ არკანმა ეს იყო პირველი ვარიანტი და შევლობდით ასე თემაზე რა უნდა რატომ განერგეულეთ მეორე ვარიანტი რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენს მიმართ ის იქნება თქვენი ტაროს კარტი იშლება სქემის მიხედვით და ამ სქემაზე არის ხუთი პოზიცია განლაგებული პირველი თქვენ და ის მეორე
თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ. მესამე, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეოთხე, მისი ფსიქოემოციური დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეხუთე, როგორ ხედავს წარო ამ ურთიერთობას. Პირველი, თქვენ და ის, აბა ვნახოთ. Თქვენ და ის. Თქვენ და ის. Აქაც ჩანს თქვენი ემოციები. Თქვენი ემოციები, თქვენი ტირილი, თქვენი განცდები, რომელიც რა თქმა უნდა დაკავშირებულია ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. მეორე. Თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ, თქვენი გრძნობები მის მიმართ. Ოია, ორი არკანია. ერთი წამით. Თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ. Თქვენ გონიათ, რომ ეს დასრულდა, ეს ურთიერთობა. Აბა ვნახოთ, შემდეგ კარტი გვიჩვენებს, ეს დასრულდა თუ არ დასრულდა. მესამე, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Აბა ვნახოთ. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ, თქვენ წარმოიდგინეთ, არ არის დასრულებული, ის შეიძლება თქვენ გწერთ კიდევაც. მეოთხე, მისი ფსიქოემოციური დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Მისი ფსიქოემოციური დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Აი ნახეთ რა ხდება ახლა. Შეიძლება გწერთ მესიჯებს, პასუხობთ მესიჯებზე, მაგრამ მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა არის დათრგუნული, ძალიან ძალიან გატეხილი და ძალიან განადგურებული თქვენს გამო. Არ ვიცი, აი აქ თქვენს გამო ხდება ამ ურთიერთობის დაშლა და შეწყვეტა. მეხუთე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას, აბა ნახოთ. Როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ტარო ხედავს ძალიან კარგად. Სავარაუდოდ აღდგენა ხდება ამ ურთიერთობის. Მოდით აბა ვნახოთ. Ეხლა მე მინდა შევეკითხო, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა მაინტერესებს საერთოდ, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, თქვენგან მოდის ეს სუსხი და რო ვიტყვი ამ ურთიერთობის დამანგრეველი ძალა. Თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა როგორია? Რატომ არის ისეთი დათრგუნული? Რატომ არის? Რატომ ხართ ესე დასევდიანებული? Ძალიან არ ჩანს პოზიტივი, პოზიტიურობა არ ჩანს. Რაღაც თქვენს ქვეცნობიერში ხართ ძალიან ჩაღრმავებული. Რაღაცას ამუქებთ, თითქოს რაღაცა პროცესებს ძალიან შავფერებში. Თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ, აბა ვნახოთ, თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ. Როგორია თქვენი დამოკიდებულება? Თქვენ როგორი ბრძანდებით, იცით, აქედან როგორ ამოდის, როგორი არკანია მოვიდა, რომ აი ზევიდან უყურებთ, რომ თქვენ ხართ უფრო უკეთესი ბევრად მასზე, რომ ის არაფერი არ არის. Თქვენ ფლობთ ყველაფერს და ის კიდევ არაფერი არ არის. თქვენს ხელში ფინანსები ყველაფერი და ის კიდევ არაფერი არ არის. Აი რაღაც აი ესეთი დამოკიდებულება გაქვთ თითქოს თქვენ მის მიმართ. Აბა ვნახოთ ახლა ამ დროს ამ ფონზე მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მისი გრძნობები მაინტერესებს, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა, აი ნახეთ, უყვარ ხართ ამ ადამიანს. Შემდეგ მეოთხე, მისი ფსიქოემოციური დამოკიდებულება თქვენ, აი ეს ერთი წამით ხმარ შემიშალა რაღაცა. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მისი გრძნობები. ხო. Და აჰა, აქვე ვუპასუხე, მისი ფსიქოემოციური დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მისი ფსიქოემოციური დამოკიდებულება თქვენს მიმართ არის ასეთი, ძალიან მონდომებულია, რომ ისე აღადგინოთ თქვენ ურთიერთობა. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? Მოდით ვნახოთ ახლა, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? Ურთიერთობა მოითხოვს ძალიან გულის სიყვარულს. Გულის სიყვარული, გულისმიერი სიყვარულის დეფიციტი ამ ურთიერთობაში. გესმით, გულისმიერი სიყვარულის. Და ამას მიაქციეთ ყურადღება, თორემ ისევ არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის აღდგენის. Ხო, ასე ვთქვათ, მეოთხე ენერგეტიკული არხის უკმარისობა ჩანს ურთიერთობაში. Კარგით, ეს იყო მეორე ვარიანტი. Იშლება ორი სახეობის დასტა, ერთი არის ბოშოძენ ტარო და მეორე კლასიკური ტაროს რაიდერის დასტა.
და მესამე ვარიანტი, ჩვენ ვშლით მესამე ვარიანტს და ვეკითხებით ასეთ თემ, ასეთ თემაზე ვსაუბრობთ. რატომ განერვიულებთ ის? მისი ჩანაფიქრები, მისი ფიქრები, აბა ვნახოთ. Taro გაიშლება სქემის მიხედვით. Პირველი, თქვენ და ის. Მეორე, თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ. Მესამე, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მისი გრძნობები და მისი ფიქრები. Მეოთხე, მისი ფსიქოემოციური დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Ну, პრინციპში ეს მესამე და მეოთხე კი გავს ერთმანეთს შეკითხები. Მეხუთე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? Აბა ნახოთ. Პირველი, თქვენ და ის. Ну, თითქოს ძალიან კარგი ურთიერთობა ჩანს. Აქ ვნახოთ აბა შემდეგ რა ხდება. Მეორე, თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ. Თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ. Თითქოს ყველაფერი კარგად არის, მაგრამ თქვენ მაინც გასვლა გინდათ მისი ცხოვრებიდან, რატომ რაღაც არ გაკმაყოფილებთ სიტუაცია. Მესამე, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მისი გრძნობები, ის გამჩნევთ თქვენ ამ დამოკიდებულებას და ფიქრობს, რა შეასაქმე, გარკვევას აპირებს. მეოთხე, მისი ფსიქოემოციური დამოკიდებულება თქვენს მიმართ, ლოდინის რეჟიმშია და აკვირდება სიტუაციას. მეხუთე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? Ამ ურთიერთობას ტარო ხედავს, როგორც აი იცით რა არის, ხედავს კარგ ურთიერთობად, ესე ხედავს, რომ არის აქ გრძნობები მამაკაცის მხრიდან. მგესმით, მამაკაცის მხრიდან. აბა ვნახოთ ახლა. ახლა ფსიქოემოციური მდგომარეობა ენერგეტიკულად შევაფასოთ, რაშიც ჩვენ დაგვეხმარება აი ეს ოშო ძენ ტარო, ჩემო კარგებო, აი ეს არის. ენერგეტიკულად თქვენ და ის, რა ენერგიები დევს აი ამ ურთიერთობაში, რა ენერგიებზე დგას ეს ურთიერთობა? ნახოთ. ეს ურთიერთობა შეიძლება ითქვას ურთიერთდამანგრეველი ენერგიებია. ურთიერთდამანგრეველი. Შემდეგ, თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ, გრძნობები, თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ, აბა ვნახოთ. თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ. თქვენ რაღაც ტრანსფორმაცია განიცადეთ ამ ურთიერთობაში, ის აღარ ხართ, რაც იყავით ადრე. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მისი გრძნობები, მისი ენერგეტიკა ვნახოთ აბა. მისი გრძნობები. აი გამოჩნდა კიდევაც, ის არის ჩაღრმავებული თავის გრძნობებში და მისი ენერგიებიც აი ესეთია, რომ მას უნდა გარკვევა, ჩაღრმავება თუ რა ხდება მის თავს. შემდეგ, მისი ფსიქოემოციური დამოკიდებულება თქვენს მიმართ და მისი გრძნობები, მისი ენერგეტიკა თქვენს მიმართ. მისი თქვენი, ნახეთ როგორი კარტი ამოვიდა. თავს იკავებს ყველანაირად, სანამ რაღაცას არ მიაგნებს. თითქოს აი თვით კონტროლი აქვს დაწესებული თავის თავზე, მაქსიმალურად იკავებს თავს და მაქსიმალურად გითმენთ და გიტანთ. და იცით რა არის, მე გეტყვით ამას, რაშიც არის საქმე. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? შეხედეთ, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ყველაფერს აქვს საზღვარი და მის მოთმინებასაც ექნება საზღვარი. შემოკარგოთ და გეშინოდეთ მისი მოთმინების და აი ამისი დუმილის, გეშინოდეთ და ძალიან ფრთხილად იყავით, ძალიან ფრთხილად. მისი გრძნობები, რა თქმა უნდა, თქვენს მიმართ არის. წინააღმდეგ შემთხვევაში მისი ასეთი დამოკიდებულება არ იქნებოდა. აი გამოჩნდა რამდენიმე არკანით მისი ეს დამოკიდებულება და ეს თქვენი ურთიერთობა არის, რო თქვენ ერთმანეთს ანგრევს ენერგეტიკულად.
Am gesmit, ertmanets angrebs, magram ai tkveni transformatsia ram gamoiqvia. Ai zalin zainteresoa. Modit aba vnakhot erti mainteresebs metkveni damokidebuleba mis mimart. Ras pikrobt aba tkven. Tkven ras pikrobt. Ai tkveni transformatsia ram gamoiqvia. Ert peronebit daighalet. Tkven daighalet ert peronebit. Ragats gansxvebuli gindat, ragatsa sxva gindat, ragatsa gansxvebuli gindat. Moklet arelodebit tkven, verit ment da gindat ragatsa ekhla, rats ekhla ar aris. Kho, ai eseti iqo es meore varianti. Tu mesame. Mesame variantia ucoe. Tu meorea. Ce meșala. Arvici de gameria, ese igi. Am gavertia în gașla și da. Ho, a ese ti o ce mu gargebo. Mudit gide vert variant gavșli. Gide vert variant gavșli. Nu se va rado te zicniva mesame varianti. Ese gîți fân vegi trebuit aros aset să gîți sau probt radom ganervi ulept. Nu pot apa. Iknept cu nervi ulept. Da, iknept cu înșia problema. Magram am temaze ce vegi trebuit aros mai ce se gîi agar gada valam să gîți radom ganervi ulept. Apa nu pot. Dar o gaișle bam schemis mihedvit. Şemnegi schemis mihedvit. Da, am schemaze ikneba ganlagebule khuti poziția. Irveli, tkvenda is, meore, tkveni damokidebuleba mis mimart, mesame, misi damokidebuleba tkvens mimart, meotxe, misi psikoemotsiuri damokidebuleba tkvens mimart, mexute, rogor khedavs aro am urtiertobas, ambob nakhot, pirvel, tkvenda is, tkvenda is. Adamieni ce am zurgșe cățevit. Titkos țavidat kvengan. Da, esrat kmaudat kven se emoțiebse mokmetebs. Meore. Tkveni damokidebuleba mis mimart, misi gznobebi. Tkveni damokidebuleba mis mimart, iqo zalian iseti imediani, rom tkven iknebodit ertat. Samzoharua. Mesame. Misi damokidebuleba tkvens mimart, misi gznobebi. Aba vnakhot. Misi gznobebi. Misi gznobebi are ragatsa eseti molodini, ro ragatsa sheitsleba. Meotxe. Misi psikoemotsiur damokidebuleba tkvens mimart. Akats lodini chans. Akats chans lodini, akats chans lodini. Magram pekhs ar dgams. Gznobebi datoebulia faktiurat. Gznobebi sivrtse, ase vtkat, mashi zalyan naklebia tkvens mimart gznoba. Mexute, rogor khedavs taro am urtiertobas. Taro am urtiertobas ar khedavs tsudat. Magram vnakhot aba gavakrtselot ekhla amiti. Tkven da is. Rogori energia devs ai am urtiertobashi. Ra energia devs, ra energiaze arsebobs tkveni urtiertoba, ra energia is, vnakhot aba. Energiebi ar aris tsudi. Saqisi. Saqisi energiebi, zalyan tsetsxlovani energiebi, khtiuri, subta, shvenieri. Tkveni damokidebuleba mis mimart, aba vnakhot. Tkveni gznobebi. Rogori energiebs atarebs tkveni gznobebi. Tkveni gznobebi aris aseve zalyan zlieri, zalyan subta da zlieri. Misi damokidebuleba tkvens mimart, misi gznobebi, aba vnakhot. Ra gznobebi ert ra energias atarebs misi gznobebi. Misi gznobebits aseve ar aris tsudi, icit. Is aris ragatsa tskhovreba gamotsdili adamiani. Da, ai am urtiertobas ძალიან ბრძნულად, ძალიან ჭკვიანურად აფასებს. Ნუ რაღაცნაირად აფასებს თავისებურად, აანალიზებს ყველაფერს. Მეოთხე.
მეოთხე, ესე იგი, მისი ფსიქოემოციური დამოკიდებულება თქვენს მიმართ, როგორი ენერგიები აქვს თქვენს მიმართ, აბა ნახოთ. Ой, ай ძალიან უბრალოდ არის, ძალიან უბრალოდ, ай, რო თქვენ როგორც არის, ისე არის რა. Არც ალამაზებს ამ ურთიერთობას, არც ცდილობს ამ ურთიერთობის შენარჩუნება თუ ოჯახის შექმნა თუ აი როგორც არის, ესე არის რა. Რო თქვენ მიყვება ცხოვრების დინებას. Აბა როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? Აბა ნახოთ როგორ ხედავს. Როგორ ხედავს? Taro როგორ ხედავს ახლა გეტყვით მე ჩემო კაგებო. თქვენ ორში პრობლემა არ არის. Პრობლემა არის იმ სიტუაციაში, რომელ სიტუაციაშიც თქვენ ცხოვრობთ. Აი ეს სიტუაცია სწორედ ის რაც აფუჭებს თქვენს ურთიერთობას, თორემ ცალ-ცალკე აღებული თქვენში პრობლემა არ არის. Თქვენ უნდა ეცადოთ, რომ მონახოთ და შეცვალოთ აი ეს სიტუაცია, რომელ სიტუაციაშიც იმყოფებით, უნდა მოინდომოთ. Როგორც ხედავ, აქ არის საუბარი უკვე წყვილზე. შეიძლება ცოლქმრული ურთიერთობაც გაქვთ, მაგრამ აქ არის უკვე შემდგარი წყვილი, რომელსაც უნდა ერთად ყოფნა. Მაგრამ რაღაცა გარკვეული სიტუაციის გამო მათი აი ეს ერთად ყოფნა რო იყვენ აი კითხვის ნიშნის ქვეშ არის. თქვენ უნდა გაახვიდეთ ან ცალკე რაღაცა სიტუაცია აფუჭებს თქვენს ურთიერთობას და ტაროს რჩევით, აი მოკლედ და კონკრეტულად ახლა გირშიოთ, ტარო გირშევთ, რომ იზრუნოთ თქვენს თავისუფლებაზე. თქვენ არ ხართ დღეს თავისუფალი, რაღაც ზემოქმედების ქვეშ ხართ თქვენ, ვიღაცის ზემოქმედების ქვეშ და რაღაცა სიტუაციების ზემოქმედების ქვეშ, რაც თქვენს ურთიერთობას აფუჭებს. Და ამიტომ თქვენ იზრუნეთ თქვენს თავისუფლებაზე ჯობს, რომ თქვენი ურთიერთობა შენარჩუნდეს. იმიტომ რომ ტარო ხედავს პირველი დასტითაც ამოვიდა აი ესეთი ისა არკანი. Taro როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, გამარჯვებულს ხედავს და ოშო ძენ ტაროს დასტითაც ამოვიდა აი ესეთი, უბრალოდ უნდა იბრძოლოთ თქვენი თავისუფლებისთვის და ბედნიერებისთვის. ეს არის მეტი არაფერი. ხო, ეს მესამე ვარიანტი იყო ძალიან კარგი, ძალიან მშვიდობიანი წვილი ჩანდა და ჩანს და მინდა გისურვოთ ბედნიერება, მშვიდობიანობა, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ეს სამი ვარიანტი, რომელიც გავშალეთ ასეთ თემაზე. რატომ განერვიულებთ? ზოგჯერ მამაკაცები გვანერვიულებენ ხოლმე და ყოველთვის ჩვენ არავართ მიზეზი. ზოგჯერ რაღაც გარემოებებია ისეთი შექმნილი, რომ აი ეს გარემოებები ანერვიულებენ და მერე ჩვენზე გადმოაქვთ ხოლმე ეს მთელი ყურადღება და ჩვენზე ტეხავენ ხოლმე ჯოხს. ეს ძალიან ხშირად ხდება და ამიტომ ჯობს, რომ ჯერ გავერკვიოთ სიტუაციაში და მერე გავაკეთოთ ჩვენი დასკვნები. ასე ჯობს. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. მოიწონეთ ვიდეო, ეს ერთგვარი მოწონება, ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი ტაროს მიმართ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის. ხო, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც დროდადრო იმართება ხოლმე ტაროს არხზე. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ შეგეძლიათ პერსონალურად გავშალოთ ტაროს კარტი ონლაინ რეჟიმში, სადაც ვიქნებით მარტო მე და თქვენ, WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ასეთ ონლაინ რეჟიმში გაშლილ ტაროსთან თქვენ შეგეძლიათ დასვათ ნებისმიერი შეკითხვა, შეკითხვები რაოდენობა შეუზღუდავია, ვიქნებით მარტო მე და თქვენ და მიიღეთ ინფორმაცია ნებისმიერ შეკითხვაზე. ხო, გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.